ჩვენ ვართ ახლა ყუროს ქედზე. ზღვის დონიდან დაახლოებით 3000 მეტრზე. 3000 მეტრზე უფრო მაღლა. 3150 მოუწოდეს. ო. და აი ეს არის ყინვარწვერი, რომელიც იშვიათად შეიძლება გამოჩნდეს. იშვიათად ჩანს ასე კარგად. აი აქეთ არის თერგის ხეობა, აი აქ დარიალის ხეობა არის, იქით აღარ ჩანს უკვე ნისლიეფარება, სოფელი ცდო. აი აქ სოფელი დაბა სტეფანწმინდა, აქეთ სოფელი გერგეტი და გერგეტის სამება, რომელიც ხელის გულივით მოჩანს აქედან. ყველა ფრთხილად რა მურად. აი აქეთ არის თერგის ხეობის ზემო დინება. აი აქ თრუსოს ხეობის შესასვლელის მოჩანს. და აი აქეთ თუ არ ვიცი რამდენად გამოჩნდება ფოტოაპარატში, მაგრამ აი ტრავერტინები როა ჯრის უღელტეხილზე ისიც ჩანს. ყვითლად. ხეობასთან შედარებით დაახლოებით კილომეტრ ნახევრით, ან კილომეტრი და 300 მეტრით უფრო მაღლა ვართ ახლა ჩვენ. აი აქედან ამოვედით, ეს არის ხდისხლის ერთ-ერთი მარცხენა შენაკადის ხეობა, რომელსაც ჩვენ ამოუყევით ხდის ხეობიდან.